რაც შეეხება იმას, რომ ვერ გაიგებს, ხო? რა არის გაუგებარი ბიბლიაში? პირველივე ფურცელზე გაგება, რა უნდა გაიგო ღმერთმა სამყარომ, უნდა მიიღო, მიღება არ უნდათ. გაგება კი არა, მიღება. აპრიორი არ იღებ ამას შენ. არ გინდა, აი, იმიტომ რომ გიშლის ხელს ის წარმოდგენები, რომელიც მანამდე მოაგროვე, თავში გაქვს, ხო? თუ ზღაპარივით არის, არ იღებ მაგას. გაუგებარი მანდ არაფერი არ არის. არ იღებ რა, რაღაც ისე არის დაწერილი, რომ რაღაცა გულზიდვა გაქვს თუ რა. რა არის გაუგებარი? აი რა მაგალითად რა გავაგებინოთ ახლა, რომ აუხსნა მე მაგალითად ვიღაცას მიიღებს? აუხსნი, აღხსნილი არ არის, თავიდან ბოლომდე უხსნით. არა, არა. ეს ბიბლია არის წიგნი, პირველად გაგება კი არ არის, მიღება არის და მიღების შედეგად მერე გეხსნება. თან კიდე ეს არის წიგნი, თუ არ შეიყვარე, ვერ გაიგებ. და არის წიგნები, რო გაიგებ, მერე გიყვარს. ჯერ გაგება უსწრებს წინ სიყვარულს. ეს კიდე პირიქით არის. აქ შეიყვარებ და მერე გებულობ. და მიდგომის ხერხები არის განსხვავებული. გაუგებარი მაგ წიგნში არაფერი არ არის რა, ტრიგონომეტრია არის. ადამიანებს უმაღლესი მათემატიკა ისმის, კვანტური ფიზიკა და ატომფიზიკა და ისეთ რაღაცეებში ერკვევიან გადაირევით. ინტელექტუალურ რომანებს კითხულობენ და არჩევენ კაფკა და ჰერმან ჰესე და რა ვიცი თუ რამე პოსტმოდერნისტული არის, ჯეიმს ჯოისი და ჯეიმს ჯოისი გაიგე და ბიბლია ვერ გაიგე, კაცო? არ გადამრიოთ, ჯეიმს ჯოისი ვინმემ გაიგო? ხო ლაპარაკობენ. ის გაიგე და ეს რა გაუგებარი არის? არა, ეს პრიმიტიულია, ეს არა კაცო. არა. ამიტომ არავის არ უთქვია, რომ ბიბლიას ვერ ვგებულობ, ბიბლიას არ ვიღებ. აი ეს არის სხვა რამე. თორე იტყვი, რომ ვერ ვგებულობ. კაცი რო იტყვის ვერ ვგებულობ, ესე იგი მოგინდება გააგებინო. რომელიმემ გითხრა ვერ გავიგეო და მინდა გამაგებინეო და უკან დაიხიე? მე არ ვიცი პიროვნება ეთქვა ჩემთვის, იცი რა არის, არ მესმის და გამაგებინე. აი გამაგებინე რა თუ შეიძლება მონდომებული ვარ. როგორ არ მოეხმარები ადამიანს? როცა სურვილი აქვს ადამიანს გაიგოს ელემენტარული მათემატიკური საფუძვლები, ვთქვათ, არ დაეხმარები? და რაც არ უნდა აუხსნა ადამიანს მათემატიკა, როცა მას ეგ არ უნდა. და აბრალეს ვერ გავიგე. აი შენ სურვილი არა გაქვს ამის გაგების. ელემენტარულია. თან კიდე ბიბლია მოდი არ არის უმაღლესი მათემატიკა. ეს არ არის ისეთი რამ, გამიგე, რომ აი განსაკუთრებულ ნიჭს ითხოვდეს, იცი, განსაკუთრებულ ნიჭს. არ არის ეს ესეთი წიგნი. მაშინ გამოდის ღმერთს შეშლია. ეს არის წიგნი, როგორც აკადემიკოსი, ისე დაბალი დონის კაცი გაიგებს. ღმერთმა გასაგებ ენაზე დაწერა ყველასთვის. ამიტომ არის ამის ავტორი ღმერთი. რა არის გაუგებარი მანდ? და ყველაფერი ახსნილია, მიღებაა საჭირო. რა გაუგებარია მანდ ისტორიული წიგნები, გაუგებარია დაბადების წიგნი, რა არის მანდ გაუგებარი? ღმერთმა გააჩინა ადამიანი, გააჩინა ისე როგორც არის და ამას რა გაგება უნდა? აი რო ვცადოთ ამიხსენი როგორ შექმენი ადამი და ევა, გავიგებთ ამას. მიიღე რა, ავტორი და მიიღე. ბევრ რამეს ისე ვიღებთ ჩვენ გაუგებრად რა. თვითმფრინავში რო ჯდები შენ, სტხოვ პილოტს იცი ამიხსენი რა როგორ არის აშენებული თვითმფრინავიო. იღებ ხო მაგას, რწმენით იღებ, ჯდები მან და მიდიხარ. ცდილობთ რომ ჯერ გაერკვეთ კონსტრუქციებში, დარწმუნდებით რომ ის მდგრადობაში და მერე ჯდებით ბილეთს იღებთ? არავის არ აინტერესებს თვითმფრინავი როგორ არა და ამხელა მახინა რო ჰაერში მიდის, ორსართულიანი ბოინგი, ხო? წარმოიდგინე, ვინმე დაფიქრებულა, ვინმეს მოუთხოვია, რომ ერთი გამაგებინე როგორ გაკეთებული ეს ისე, რომ დავრწმუნდე ეს რომ მაგარია, გაგების შემდეგ მერე დავჯდები. ხო რწმენით შედიხართ, იღებთ. და ამ ბიბლიაში რა არის ახლა გაუგებარი რო იძახის? არა, გვატყუებენ. გაუგებარი კი არ არის, არ იღებ ამას შენ. ხო, როცა პირველი წიგნს გაიაზრებ, მერე აი მე-12 თავამდე რა არის გაუგებარი? წარღვნა რა არის გაუგებარი? გაირყვნა ქვეყანა და წარღვნა მოვიდა რა არის გაუგებარი? ერთი ოჯახი ამ წარღვნას გადაურჩა. მანდ რა არის გაუგებარი? გავყვეთ ახლა სიუჟეტურად. მერე არის წარმოშობა, სახელები. გაუგებარი რა არის? დაიბადა ერთი, იცოცხლა ამდენი ხანი, მოკვდა. დაიბადა მეორე, მესამე, მეოთხე და ჩამოვედით ამ ხაზით აბრაამთან. აბრაამთან ღმერთი დებს ხელშეკრულებას, გამოდი აღთქმას და შენგან გამოვლენ ძალიან ბევრი და ეს ტერიტორია შენი. რა არის გაუგებარი მანდა? არაფერი. მერე აი დაიბადა აბრაამის შვილი, დაიბადა ისააკი, დაიბადა ισμაელი, დაიბადა იაკობის ცოლები, შვილები. რამე არის გაუგებარი? თხრობა მიდის. მიღება არ გვინდა რომ ეს ღმერთია ამის ავტორი. დამთავრდა ეს წიგნი. მას მერე როცა იაკობის ოჯახი შედის ეგვიპტეში. გამოხდა ხანი, მოსეს ღმერთი ხვდება და ეუბნება წადი და გამოიყვანე ის ხალხი, ჩემი ხალხია. რა არის გაუგებარი? და მთელი ეს მეორე წიგნი არის დაპირისპირება ფარაონსა და ღმერთს შორის. გაუშვან ადამიანები თუ არა. ამას მოყვება სასწაულები და ამას რა გაგება უნდა? მიღება უნდა. გამოვიდა ეს ხალხი და გამოეკიდნენ. გამოეკიდნენ, ღმერთი დაეხმარა და ყველა ზღვაში ჩაყარა. რა არის გაუგებარი? არ არის გაუგებარი. მოვყვებით ახლა და უდაბნოში ხეტიალობენ და ის სამთვიანი გზა გააგრძელეს 40 წლამდე. რა არის გაუგებარი აქ რატო? ურწმუნოების გამო. და აი ეს სიუჟეტებია. დამთავრდა ეს წიგნი. გადავდივართ მესამე წიგნზე. რა არის გაუგებარი? ღმერთი აწესებს, როგორ იყოს ღვთისმსახურება, როგორ იყოს შესაწირავები და რა არის ამის მიზეზი. რამე გაუგებარია? არა, კონტექსტი გათვალისწინებულია ფაქტიურად ბიბლია დოკუმენტურია. ხო გითხარით, 3237 პერსონაჟი ყველა რეალურია. და ამას ვერ ვიტყვით, 500-მდე პერსონაჟია ომი და მშვიდობაში ტოლსტოის იმაში. სულ ყველა გამოგონილია. პროტოტიპები ყავს და გადამუშავებულია. აქ კიდე არავითარი პროტოტიპი. რეალური ღმერთი და რეალური ადამიანები. თან ეს ადამიანები რიცხვით 3237-ია მოხსენიებული. სულ ყველა რეალურია. პარალელზე პლატონის დიალოგებში ყველა პერსონაჟი რეალურია. დიალოგში პერსონაჟები, ვინც არის. ნამდვილად იყვნენ ეგ ადამიანები მაგ სახელებით. აი, კებეტი, კრიტონი, ემფიტრიონი, სულ ყველა იყო. ეს წიგნიც არის ხუთტომეული რეალის. ეს ერთ-ერთი ძლიერი ავტორი არის, რო იცოდეთ. მე მგონი ინგლისურად არის ნათარგმნი, იტალიურ და პოლონურ ენაზეა ნათარგმნი. რუსულადაც არის ნათარგმნი, წარმოიდგინეთ. ალბათ მერე მომავალში თარგმნიან, ეს ერთ-ერთი ძლიერი ავტორი არის. აი ეს მარტო ამ კაცის და არა ერთად რეალისა და ანტისერის დასავლეთის ფილოსოფიის ისტორია არა, საბერძნეთის ისტორია. ეს მაგარი მკვლევარი იყო პლატონი არისტოტელეს და ბოლო ტომი არის აი პერსონაჟებზე სულ რეალურია და თუ ახლა მხატვრული ფილოსოფიური ნაწარმოებების პერსონაჟები რეალურია, ღმერთი რატო შემოგვიტანდა მხატვრულ პერსონაჟებს რეალური ადამიანების მაგალითად? ადამი არის რეალური, ევა არის რეალური, მოსე არის რეალური. ყველა ის სახელები დაბადების წიგნის მეხუთე თავში, გენეალოგიაში, ყველა რეალურია. რათ უნდა ამას გაგება? მერე მესამე წიგნს მოყვება მეოთხე წიგნი, რიცხვთა წიგნი, გაუგებარი არაფერი არ არის. მაგას მოყვება მეხუთე წიგნი, მოსე რო ფაქტიურად ქადაგებს მეორე ჯულისკენ ხელა გამეორება ახალი თაობისთვის. მერე იწყება ბატალური სცენები, ისუ ნავინი. რა არის გაუგებარი? იერიხონის აღება. ღმერთი ჩაერია და ღმერთი ახლა მიღებაზეა ლაპარაკი. ისუ ნავინის მერე მოდის მსაჯულები. რა არის იქ გაუგებარი? გამაგებინე რა ვერ გაიგე რო გაგებინო. გადავდივართ მერე ინსტიტუტი არის ასეთი პირობითად წინასწარმეტყველების. ისაია რა არის გაუგებარი? გამოდის კაცი მოწოდებით ლაპარაკობს ღმერთის სიტყვას, ესა და ესა და ეს შეგემთხვევათ თუ ღმერთს დაშორდებით. მოკლედ შინაარსი. ღმერთს განდგომილი ადამიანები უბედურდებიან, ღმერთთან მყოფი ადამიანები ბედნიერები არიან. რა არის აქ გაუგებარი? თან კიდე ყველა ამ წიგნში არის მთავარი პროექტში ერთი პიროვნება, დაპირებული ედემის ბაღში მესია უნდა გამოვიდეს და თვალყურს ვადევნებთ რეალურად ნამდვილად როდის მოხდება დაპირებული მესიის ღმერთკაცის შემოსვლა დედამიწაზე, რათა ეს ცოდვილი ბუნება მოხსნას და სატანასთან მყოფი ადამიანი გადმოიყვანოს აქეთ. ამ წიგნში ამას თვალყურს ვადევნებთ და რო ჩამოვდივართ ახლა, აგერ იესო ქრისტე შემოვიდა. გენეალოგია გვეუბნება მათესთან, ლუკასთან, რომ დაპირებული მესია 100%-იანია და გენეალოგიაში პერსონაჟები ყველა რეალური ძველ აღთქმაში არის. რა არის აქ გაუგებარი? ახლა გადავიდეთ წერილებში. მართალია პავლე ცოტა მძიმე რთული წინადადებები აქვს, აი ძალიან გავრცობილი წინადადებები აქვს. თუ ამ წინადადებებს ვერ გებულობ, მთავარი აზრი რა არის პავლესთან? იესო ქრისტემ გადაგვარჩინა. ეს ხო გაიგე? დანარჩენი როცა ეს აპრიორი ეს მიღებულია, ეს დაგილაგება და დანარჩენი დალაგდება. დანარჩენი ყოფითი რჩევები არის, როგორ უნდა მოვიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. თან ახალ ადამიანებს, ეკლესიის წევრებს, რომლებიც ერთად შეიკრიბებიან და სრულიად განსხვავებული ადამიანები არიან ეკლესიის დაბადებული ადამიანები. გაუგებარი რა არის დაბადება? სული წმინდით დაბადება რა არის გაუგებარი? ან როგორ უნდა გაიგო, როგორ დაიბადე? ნაყოფებით უნდა გაიგო შენ ვინა ხარ და არ ხარ. ახლა რა არის გაუგებარი, რომ იესო ქრისტე განკაცდა ღმერთი? მიღებაა საჭირო. რწმენა ამის საჭირო, რომ ღმერთი განკაცდა. 100% ღმერთი, 100% ადამიანი და გარდაცვალების დროს აღმდგარი იესო ქრისტე გვეუბნება, რომ თქვენც ჩემთან ერთად იქნებით აღმდგარი. გაუგებარია? ჰა? აბა მითხარით რა არის გაუგებარი? კონკრეტული რაღაცა მუხლები? რაღა იმას უკვე კიტებ შედალოცილო. ეგეც გაიგება. დამხმარე ლიტერატურა, რუკები, ისტორიული, სეკულარული ისტორიული წიგნები არის. აი ეს გეხმარება. არის თუ არა ისტორიულად გამართლებული ის პიროვნებები? ნაბუქოდონოსორი არის? ან გადახედეთ სეკულარული ისტორია, არის ნაბუქოდონოსორი. იყო თუ არა კიროსი, აგერ აიღეთ წიგნი. იყო თუ არა ბერძენ-სპარსელთა ომები? აგერ ბატონო, არის სეკულარული წიგნები. დაიხმარი ესა. თუ მართლა გინდა კარგად გაიაზრო ეს. არა, მიღება არ უნდა არავის, მიღება, ხვდებით? და ტყუილა იმაში მინდა ვერ გავიგე. გინდა რო? მოდი. გაგაგებინებ, დაგეხმარებით. დაგეხმარება ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, რამდენიც გინდა. აბა რას აკეთებს ღმერთი მისიერი განწესებული მოქადაგეები? ინგლისურ სივრცეში, გერმანულ სივრცეში, ფრანგულ სივრცეში, რუსულ სივრცეში. შენ გინდა გაგება? ხა? აგერ ის ხალხი უსმენ? არ გინდა, გულზიდვა გაქვს. არ გინდა. სიზარმაცემ დაგრია ხელი და გაადვილებულად გინდა 6 დღეში შეხვიდე, მღვდელს რო ღვინტლივით ჩამოეკიდები. ის გეტყვის, ახატი, აბა აქ მოდი ზვერები, ეხლა ესე გააკეთე, ეხლა წაიკუზე, ეხლა დაიჩოქე, გადაბრუნდი, გადმობრუნდი, ხატი დაუდგომელი, ხატი დაუჯდომელი, ხატი გადაფსმისა. აი ეს გინდა შენ, ადამიანს ესე იგი, ხო? და ეს უფრო გაუგებარია, რასაც თქვენ აკეთებთ, მაგრამ ვიდრე ბიბლია. ბიბლიაში უფრო მესმის, ვიდრე მართლმადიდებლობის. მე ვერ გავიგე ეს რიტუალი რა, ესე იგი ეგეც გაგებას არ ექვემდებარება, უნდა მიიღო. და თუ მიღებაზეა ლაპარაკი, სატანის წინადადებები რატომ მივიღო? რა, მართლმადიდებლობა ვინმე იცის რა არის? მართლმადიდებელმა რიგითმა ტიპმა იცის რა არის მართლმადიდებლობა? მთელი მამები წაკითხული აქვს, რჯულის კანონი იცის მართლმადიდებლობისა. მანდაც გაუგებრობასთან გვაქვს საქმე, მანდ უბრალოდ მიღება არის. იმიტომ რომ მართლმადიდებლობის საფუძველში ქართველობა, ისტორია, ჩვენი წმინდანებია. აი ამას იღებ. ესე იგი, მართლმადიდებლობა რწმენით იღებს გაუგებრობას და ამ გაგებულობას ბიბლიაში რწმენით რატო არ იღებ? იმიტომ რომ ეს რწმენა შენ არ გაქვს, შენ სატანის რწმენა გაქვს და სატანის რწმენით ბიბლია რჩება გაუგებარი. ამ იგეთ? გამოხსნილი არა ხარ და იმიტომ..